You are fucking noob. ანუ აგიხსნით სიტუაციას. რენდომში შემოხვდა ეს ბიჭი და ისე ჩემზე მეტი ქილი გააკეთა, 17 ქილი გააკეთა და ნუბი ხარ და რაღაცებს მეძახდა რა. ხო და დავამატე მეთქი, წამოდი ერთი ერთზე ვითამაშოთ მეთქი და კიდე დამიძახა ნუბი ხარ. ხო და ნახეთ რა მოუვიდა მერე. The blue team has scored.
Yeah, yeah, my there. Reloading. Team leads with 30 seconds left. Expired! Clear! Blue team victory! You are a champion. Are you champion?